საქართველოს საპატრიარქოს წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართულ უნივერსიტეტში კიბერუსაფრთხოების ინგლისურენოვანი სამაგისტრო პროგრამის წარდგინება გაიმართა. აღნიშნული ინიციატივა ჩრდილოეთ კენტუკის უნივერსიტეტთან თანამშრომლობით ხორციელდება. სამაგისტრო პროგრამის კურსდამთავრებულები კიბერუსაფრთხოების მაგისტრის ორმაგი ხარისხის დიპლომს მიიღებენ. აღსანიშნავია, რომ წელს წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართული უნივერსიტეტი კიბერუსაფრთხოების ქართულ-ამერიკულ სამაგისტრო პროგრამაში ჩართვის 30 მსურველს სწავლას სრულად დაუფინანსებს. პროგრამის წარდგინებას წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართულ უნივერსიტეტში სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის სრულუფლებიანი წარმომადგენელი, ბოდბელი მთავარეპისკოპოსი იაკობი, საქართველოს მთავრობის სამეცნიერო და საგანმანათლებლო წრეების, დიპლომატიური კორპუსისა და საბანკო სექტორის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. პირველ ეტაპზე 30 სტუდენტი დაიწყებს სწავლას 9 იანვარს. მერე უკვე მეორე ეტაპის იმაზე, ხო? იმავე წელს დაიწყება, შეიძლება ზაფხულის პერიოდშივე დაიწყოს და ეხლა ვინ შემოიტანა ჩვენთან, ხო? ბედნიერი ხალხია იმით, რომ ვინც გაივლის ჩვენთან, ასე ვთქვათ, კონკურს, პირველი 30 პატრიარქის და ჩვენი გადაწყვეტილებით, ჩვენი ინვესტირებით 9 იანვარს დაიწყებს სწავლას და მეორეზეც ახლა სიურპრიზია, მეორე იმასაც ასევე დავაფინანსებთ რა. ასე რომ ვინ შემოიტანეთ, დარჩებით მოგებულები, ასე ვთქვათ რა. და ჩვენ გვინდა, რომ ძლიერ საქართველოში იცხოვროთ, არ გარბოდეთ ქვეყნიდან, ამიტომ ეკლესია ვალდებულად თვლის თავს, რომ თავისი სივრცე გამოიყენოს ძლიერი პიროვნებების აღსაზრდელად. დღეს არის გარკვეული აზრით ისტორიული დღე ჩვენს უნივერსიტეტში, რადგან დღეიდან იწყება კიბერუსაფრთხოების პროფესიონალთა მომზადების ისტორია, მისი თავგადასავალი, რადგან აქამდე ამ რანგის, ანუ სამაგისტრო ხარისხში სწავლების საშუალება არ იყო საქართველოში და დღეიდან კი ამის საშუალება ჩვენს მოქალაქეებს აქვთ. ეს არის არამარტო საგანმანათლებლო პროექტი, არამედ არის კულტურალური პროექტიც, რაცგან ხელს შეუწყობს კიბერუსაფრთხოების კულტურის, ცნობიერების, თვითშეგნების ამაღლებას, რაც ასევე ძალზე მნიშვნელოვანია. არის, რა თქმა უნდა, წვლილი ეროვნული უსაფრთხოების სისტემაში და არის აგრეთვე წვლილი ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორთან ურთიერთობის განვითარების საქმეში. ჩვენ ვიმყოფებით წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართულ უნივერსიტეტში და დღეს გაიხსნა კიბერუსაფრთხოების პროგრამა. ეს არის ერთობლივი ინიციატივა, რომელიც ჩრდილოეთ კენტუკის უნივერსიტეტთან თანამშრომლობით ხორციელდება. აღნიშნული პროგრამა ქართული და ამერიკული განათლების საუკეთესო ინოვაციებს აერთიანებს, სტუდენტებს კი კიბერუსაფრთხოებაში ამერიკულ განათლებას სთავაზობს. ამ პროგრამის კურსდამთავრებულებს ექნებათ არამხოლოდ პროფესიული განვითარების შესაძლებლობა, არამედ ზოგადად ისინი ხელს შეუწყობენ ქვეყნის კიბერუსაფრთხოებას. ყველამ კარგად ვიცით, რომ კიბერუსაფრთხოება ქვეყნის ეროვნული უსაფრთხოებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან მოხარულები ვართ, რომ ეს თანამშრომლობა შედგა. აქვე უნდა აღნიშნოთ ჩვენი ნაყოფიერი თანამშრომლობა საქართველოს საპატრიარქოსა და ზოგადად საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიასთან. ამ ორ უნივერსიტეტს შორის არსებული თანამშრომლობაც აღნიშნული ძალისხმევის შედეგია. თვითონ ეს პროგრამა იდენტური არის იმისა, რაც ამერიკელებს აქვთ თავის უნივერსიტეტში, ამერიკული პროგრამა. ერთ-ერთზე არის იგივე საგნები, იგივე ლექტორები, იგივე მასალა, სასწავლო მასალა. დამატებით, უპირატესობა აქვს ქართველ სტუდენტებს ის, რომ სემესტრში ერთხელ აქ ჩამოვლენ ამერიკელები და აქ ადგილზე ჩაუტარებენ დამატებით კონსულტაციებს, განსხვავებით ქაური სტუდენტებისგან. საგნების შიკთავს, რაც შეეხება ეს 8 ძირითადი საგანი არის და კიდევ 5 არის არჩევითი საგანი. მეტი არჩევითები, მაგრამ ამის არჩევა შეუძლიათ. და ეს ცოტა მოქნელი სისტემა, შეუძლიათ სემესტრიდან სემესტრში ცვალონ, ანუ თუ წინაპირობები არ აქვთ, იფარება ყველა ძირითადი მიმართულება. ეს შეეხება ქსელის უსაფრთხოებას, ოპერაციული სისტემების უსაფრთხოებას, რუბლის ანუ კლაუდის უსაფრთხოებას. არის საგნები ჰაკინგის შესახებ, არის ჰაკინგიდან დაცვის შესახებ. ანუ ვებგვერდზე არის ძალიან დაწვრილებით, NKU-ს ვებგვერდზეც არის და ჩვენს ვებგვერდზეც დევს ეს ყველაფერი. ამ საგნზე, ამ სწავლების საგნზე პირველი წლის ძალიან მშვიდად შეგვიძლია ვიყოთ, იმიტომ რომ ეს პროგრამა უკვე რამდენიმე წელია მუშაობს ამერიკაში და ძალიან აპრობირებულია და აღიარებულია.
Garamus Tatsuisa da Soplis Meorneobis Saministros Initiativit Partneri Saertashoriso Organizatsiebis Tsarmomadgenlebi Dqis Eronuli Aghritsqvisa da Dqis Martvis Gegmis Statistikuri Inventarizatsiis Shesakheb Informatsias Gaetsden. Dqis Eronuli Aghritsqva Satqeo Sektoris Reformis Shemadgeneli Mnishnolovani Protsesia, Romelsats Garamus Tatsuisa da Soplis Meorneobis Saministro da Germaniis Saertashoriso Tanamshomlobis Sazogadoeba Ertobliva Dakhortsieleben. Dqis Eronuli Aghritsqvis Metodologia ქართველი და საერთაშორისო ექსპერტების ჩართულობით საქართველოსა და გერმანიის მთავრობებს შორის გაფორმებული მემორანდუმის ფარგლებში და სხვადასხვა ქვეყნის გამოცდილებების გათვალისწინებით შემუშავდა. საველე სამუშაოები და მონაცემთა შეკრავება 2018 წელს დაიწყო. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრომ გერმანიის მთავრობის ფინანსური მხარდაჭერით პირველად საქართველოში და ამიერკავკასიაში განახორციელა ქვეყნის ტყეების ეროვნული აღრიცხვა. ეს არის უმნიშვნელოვანესი და ფართომასშტაბიანი მონაცემები, სტატისტიკური მონაცემები, რომელიც ჩვენ ქვეყანას დაეხმარება მომავალში მდგრადი ტყის მართვისთვის სათანადო გადაწყვეტილებების მიღებაში. Სამეტიდან 26 ოქტომბრამდე იერუსალიმის საპატრიარქომ ღირსი საბა განწმენდილის წმინდა ნაწილების გადმოგზანების დღესასწაული აღნიშნა. საზეიმო კვირეულის დაწყების წინადღეს საღვთო ლიტურგია ელენოპოლის მიტროპოლიტმა იოაკიმე მაღავლინა. ღამისთავის მსახურება კი თავად იერუსალიმის პატრიარქმა უნეტარესმა თეოფილე მაღასრულა. საგანგებოდ ამ დღესასწაულისთვის იერუსალიმში ჩავიდნენ მომლოცველები საბერძნეთიდან, რუმინეთიდან, ბულგარეთიდან და სხვა ქვეყნებიდან. აღსანიშნავია, რომ ღირსი მამის წმინდა ნაწილები დღემდე უხრწნელად არის შემონახული. ისინი ჯვაროსნებმა ვენეციაში შეაბრძანეს და იერუსალიმის საპატრიარქოს 1965 წლის 13-დან 26 ოქტომბრამდე გადასცეს. მაშინ წმინდა ნაწილებს მორწმუნეები დავითის კართან საზეიმოდ დახვდნენ. სიწმინდეები ერთი კვირის განმავლობაში აღდგომის წმინდა ტაძარში იყო დაბრძანებული. შემდეგ კი დაივანა იმლავრაში, რომელიც თავად ღირსმა მამამ, საბა განწმენდილმა დაარსა. აღსანიშნავია, რომ ღირსი საბა განწმენდილი მეხუთე საუკუნეში კაბადოკიაში მოღვაწეობდა. უფლისაგან საკვირველთ ქმედების ნიჭმიმადლებული წმინდანი მრავალ სასწაულს აღასრულებდა. Twitter-ის ოფიციალური ანგარიშის აღნიშნული ლურჯი სიმბოლო ფასიანი გახდება. აღნიშნული ინიციატივა სოციალური ქსელის ახალ მფლობელს ილონ მასკს ეკუთვნის. სიახლის მიხედვით იმ მომხმარებლებს, რომელთაც ოფიციალური ანგარიშის აღნიშნული ლურჯი სიმბოლოს დაყენება სურთ, თვეში $8 გადახდა მოუწევთ. ამის შესახებ Guardian-ი წერს. მომხმარებლის ავთენტურობის დამადასტურებელ სიმბოლოს ძირითადად მაღალი რანგის პირები ან ცნობილი ადამიანები იყენებენ. ამჟამად Twitter-ის ეს მომსახურება უფასოა. Редактор субтитров А.Семкин Корректор А.Егорова